კანალიზაციისა და გზის პრობლემები აეროპორტის დასახლებაში ლეო დავითაშვილის ქუჩის მაცხოვრებლები ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ და დახმარებას ითხოვენ. ადგილობრივები საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობის პრობლემაზეც საუბრობენ. პრობლემების მოსასმენად ადგილზე პარტია ხალხისთვის ლიდერი და თბილისის მერობის კანდიდატი ანა დოლიძე მივიდა. რისთვის არიან ეს მთავრობა, რომ დაგვეხმარონ? დაგვეხმარონ, რომ ჩვენ წამოუდგეთ მაგად მხარში. Თუ არა და წავიდნენ, მოშორდნენ, დაგვანებონ თავი და ის ახალი ვინც მოვა, ის ამოგვიდგება მხარში და ვიქნებით ნორმალურად და ვიცხოვრებთ. აბა უკანალიზაციოდ როგორ ვიცხოვროთ? აჰა, ხალხი ცოდონი არა ვართ, აბა უყურეთ რა დღეში ვართ. ამას როგორ უნდა ითხოვდეს? 21 საუკუნეში თბილისის მაცხოვრებელი ჩემთვის წარმოუდგენელია. კანალიზაცია და გზა. წლების განმავლობაში, მათ შორის ბოლო მერის დროს, ეს საკითხი არ მოგვარებულა. ჩვენ გვინდა კონკრეტული თარიღი და კონკრეტული ციფრი ბიუჯეტში, როდის გაიყვანენ აქ კანალიზაციას და გააკეთებენ გზას. დანარჩენი ყველა არის ტყუილი საარჩევნო დაპირება. მაშინ მეზობელ ქუჩაზე არის კანალიზაცია მიერთებული ლუგარის ლაბორატორიას, მიერთებული აეროპორტის დასახლებას, თუმცა არის ასეთი საშუალება გვერდით ქუჩაზე და ამ ქუჩას არ აქვს. ეს ცოტა ისეთი რაღაცნაირი სეგრეგაცია ადამიანის აგრო ელემენტარული 21 საუკუნეში ერთ ქუჩას აქვს გამართული კანალიზაცია და მეორეს არ აქვს. ამ ადამიანებს აბსოლუტურად სამართლიანად წყდება დგული იმაზე, რომ ისინი არავის არ ახსოვს.